ბუზებს ნუხოცავთ ქართველებო, ბუზი კაია. მოკალით კოღო ანუ უვიცი ჭიამაია. რა დაგიშავა იმის ფასი რომ ხარ ავხორცი, მოლოდინათ რომ ჩაარტყი ბუზის სახოცი. არიცით მისი ფასი, არა, არიცით. შვილების სიკვდილს ბუზის დედა როგორ განიცდის, ყური დაუგდეთ. მოусმინეთ, იქნებ რას ამბობს, იქნებ რას ტკივა, რას ამოსქვამს, ან და რას ნანობს. ბუზის დედაც ხომ დედა არის, სახე გვირილი. მოგისმენიათ ღამღამობით მისი ტირილი, მოგისმენიათ როგორ გლოვობს დაკარგულ შვილებს, მისი თვალების წინ გააზრდილებს და ნაფოფინებს. დაგინახეთ ბუზის ძუძუ შვილს რომ აწოვა, გინახავთ როცა გასაჭირსი სადმე დატოვა, არც ის გინახავთ ორსულობა როგორ ეუწყა და ხელის გულზე თავის შვილებს ცხნერი შეუწვა. ნუ გეზიზღება საამური მისი ბზუილი, არ აგერიოს ბუზის ხმა და კოღოს წუილი, არ გასულელდი არ დაუწყო ქნევა ბალიშის, ჩაკრულოს მღერის შენ უბრალოდ ენა არიცი. თავს წირავს ბუზი რომ დაზარდოს ბარტყი მერცხალმა, თვითონ მერცხალიც თავს გაწირავს კატების გამო, კატაც თავს წირავს რომ იცოცხლოს ძაღლებმა დიდხანს, ძაღლიც თავს წირავს რომ ჩინეთში სიცოცხლე იშვას და ამ სიცოცხლემ მოიგონოს ტექნოლოგია, განავითაროს ფიზიკა და ბიოლოგია, მათემატიკა, ქიმია და ასტროლოგია და შენ ბუზებს კლავ უმეც არო შავოგოგია. ლოჯის კედელზე შევამჩნიე ბუზის ლავიწი, იქ ახლო მახლოს ხალიჩაზე ფრთებიც ეყარა, ბუზის მშობლების ქვითინით და ცოდვით დავიწვი, მათ დანახვაზე გულზე სევდა შემომეყარა.